Autorul tăuplebebiz da umțul tăsociatii spiroli băcuduri proiecti male gamova erte derti ara comerțului cartului jurnalist adat sa autorul tăuplebebiz garda legendarul helovane bisetat chemde utznobi șemsrule blebi șe sahep mungit hoeli persa interesa șeit obs. Asebe ahal gamoce mașit snobili sahebi ahal ampluași țart kebian. Peri autorebi, შემსრულებლების და მათი უფლებების შესახებ ერთ ჟურნალში ქართველი მკითხველისთვის პირველად იბეჭდება. Შემეცნებითი და გასართობის ჟურნალი ქართულ ბაზარზე უკონკურენტოა, მკვეთრად განსაზღვრული პროფილით. Ჩვენ შევეცდებით, რომ ყველა ავტორი თითქმის ამ ჟურნალში დაიბეჭდოს, ეს ერთი და მეორე, რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ის რომ ის პრობლემები, რაც არსებობს და ავტორებს აქვთ, ხო, რაღაცა ირღვევა მათი უფლება, არ ექცევა სათანადოდ, შეიძლება ყურადღება ამ რაღაცას რაღაცა გამორჩა შეუძლიათ რომ ყველაფერი ამაში მოათავსონ. Კოპირაითი ავტორთა უფლებების ასოციაციის პირველი ბეჭდური პროექტია. Სამართლებრივი ინფორმაციის მიწოდების გარდა რედაქტორების გადაწყვეტილებით ჟურნალი მკითხველებისთვის ქართველი შემოქმედებითი პერსონების პოპულარიზაციას და უცნობი სახეების წარდგენასაც ითვალისწინებს. Გვაქვს რუბრიკა დებიუტი, გვაქვს რუბრიკა ქართველები უცხოეთში, საინტერესო საკითხავი გამოვიდა, რაც თავარია ჟურნალი, რუბრიკები გვაქვს ინტერვიუებიც. Intelectualuri საკუთრების შესახებ Nicolo Zruru ამჯერად სულ სხვა ამპლუით ისაუბრებს ქართულ და უცხოელ მუსიკოსებზე და მათ უფლებებზეც კულტურის მინისტრი სპეციალურად ახალი ჟურნალისტვის დაწერს. Ჩვენ ვითარდებით ძალიან სწრაფად, ბევრი მიმართულებით, როგორც ქვეყანას გვაქვს მართლა გასაოცარი პროგრესი, ამ მიმართულებით ჯერ კიდევ მართლა ბევრია მისაღწევი. Ამიტომ ეს ძალიან დროული ჟურნალია და მინდა ვთქვა, რომ ისეთ ქვეყნებშიც კი, სადაც კი ეს პრობლემა ნაკლებად არის ფეხმოკდებული, ასეთი გამოცემა, ასეთი ხარისხიანი ჟურნალი არ არის ჯერჯერობით, რაც მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელია. Ჩვენი ამოცანა, როგორც სახელმწიფოსი, ინტელექტუალური საკუთრების დაცვის ინდექსში ავიციოთ ზევით. Ფართო აუდიტორიის წინაშე უკვე ერთ წელზე მეტია გამოდის. Შერეული რეპერტუარი ზუსტად განსაზღვრული სტილით და ყოველთვის ცოცხალი შესრულებით. ჟურნალ კოპირაითის პრეზენტაციაზე ჯგუფი Windows ოფიციალური წარდგენა იგეგმება. ვაკეთებ ძირითადად ქავერებს, თუმცა ჩვენი კომპოზიციები ყავს უნდარა დაძინებული არამედ აღვიძებთ, ასე ვთქვათ. Ერთი ჩვენი სრული კომპოზიცია არსებობს და ამის სინგლი უკვე ჩაწერილია. Თუ არ ვწდები მეორე ნომერში უკვე გამოვა, ეს სინგლი ჩაიდება უკვე ამ ჟურნალში. ყველა ავტორისთვის ეს იქნება ერთგვარი მექა იმისა, რომ საკუთარი პრობლემები, საკუთარი წუხილის ავტორო უფლებების კუთხით, რაც მას გააჩნიათ, ამ ჟურნალში განათავსონ და ყველა შეეძლება, რომ ჟურნალში დაწეროს, ასევე ამოიკითხოს ის საკითხები, რაც მათთვის არის საინტერესო. Საავტორო უფლებების და შემოქმედებითი ბიზნესის შესახებ ინფორმაციას კოპირაითი სამთვეში ერთხელ გამოსცემს. Პირველ ნომერს მკითხველი 20 იანვარს იხილავს.